მოკლედ დავიწყოთ ესე. ზოგადად აუცილებლად უნდა გითხრათ, რომ ამერიკელი მწერალი ქალები მე არ მიყვარს. თან კონკრეტული მიზეზის გამო. კაცები ვიწერენ ხოლმე როგორც წესი. ფრანგები მიყვარს, ესპანელებიც, იტალიელებიც. ამერიკელი ქალები ძალიან უცნაურები არიან. აი თქვათ, ეხა სისულელეს ვიტყვი. ფრანგული ლიტერატურის წარმოდგენა ყოველად შეუძლებელია ფრანგი ავტორების, ქალი ავტორების გარეშე. თქვათ, ვერაფრით სერიოზულად მე-20 საუკუნის ლიტერატურაზე ვერ ილაპარაკებთ, თუ სიმონ დე ბუვუარს არ ახსენებთ, ფრანსუაზა საგანს არ ახსენებთ, მარგერიტ დიურას არ ახსენებთ. ამერიკულ ლიტერატურაზე შეგიძლიათ ილაპარაკოთ მთელი სისრულით ისე, რომ არც ერთი ქალი მწერალი და პოეტი არ ახსენოთ. მაგრამ როგორი რაღაცა იცით? ჩვენთან, მე მგონი, ქართული ლიტერატურის ტრაგედია ის არის, რომ ქალი მწერლები, როგორც წესი, ან ძალიან ცოტა გვყავს, ან ვინც გვყავს, ისიც ბებერი კონტინენტის ნაწილია. და ძალიან ზოგადად თუ იტყვით, ამერიკელი ქალები როგორები არიან, წინ? აი, ველური დასავლეთის მიწების ასათვისებლად, რომ კაცი წავიდოდა და ქალს წაიყვანდა. აი, დაახლოებით ეგეთი ქალები არიან ყველანი. მე დღეს არ გელაპარაკებით ძალიან ცნობილ სახელებზე. რომ ამათ შესახებ ყოველთვის შეიძლება რაღაცები წაიკითხოთ, თუ მოგინდებათ. ქართულ ვიკიპედიაშიც იშვიათად. და ისედაც რა, სახელებს გაიგებთ, გინდა არ გინდათ. არიან ეგეთი ხალხი მაგალითად. ეს არაფერს არ ვიტყვით ლუიზ მეი ელკოტზე. არაფერს არ ვიტყვით ჰარიეტ ბიჩერ სტოუზე. არაფერს არ ვიტყვით ენ სექსტონზე. იცი რატო არ ვიტყვით? მაგათ სხვების ბიოგრაფიაში შეხვდებით რა. ჩვენ დღეს სულ სხვა ხალხზე ვილაპარაკებთ. ხალხზე, რომლებსაც ცნობილი ქმრები არ ყავდათ და მე დეპრესიაში არ ჩავარდნილან ამ ქმრების ღალატის გამო. დღეს არაფერს არ ვიტყვით ისეთ ხალხზე, რომლებიც, ავი, რომლებმაც სამოქალაქო ომი წამოიწყეს ლამის ამერიკაში. ისინი ისედაც მოვლენ თქვენთან. ყოველთვის მოვლენ ცხოვრების რომელიღაც ეტაპზე. მაგრამ ამერიკული ლიტერატურა, იცით როგორი სახელებით არის მდიდარი? წერლებით და პოეტებით, რომლებიც ძალიან დიდები იყვნენ, მაგრამ მარტო თავის ქუჩაზე იცოდა ხალხმა. ან მარტო თავის თაობაში იცოდა ხალხმა. მერე აღარ. უნდა აღარასდროს აღარ. და მერე დადიოდნენ კაცი მწერლები და აღმოაჩენდნენ ხოლმე ამ ქალ მწერლებს. ჩვენი ლექცია, მე მინდა ერთი ცნობილი ისტორიით დავიწყონ. უკვე ცოტა ასაკში შესულმა უილიამ ფოლკნერმა, როცა დაიწყო მოგზაურობა, იქამდე სახლში სვამდა და მერე მოგზაურობდა, ნობელის პრემია რომ იცის. მოგზაურობა რომ დაიწყო და სტუდენტებთან შეხვედრა, იმიტომ რომ კონტრაქტი ავალდებულებდა, თორე დიდად არ სიამოვნებდა მაინც და მაინც, როგორც ამბობენ. სტუდენტებთან შეხვედრისას სტუდენტებმა კითხეს, რომ აბა მიმოიხილეთ, ხო იცით რომ სულელური კითხვები რო იცით ხოლმე, როგორ დაიწყეთ წერა, მარჯვნიდან მარცხნივ, რას ნიშნავს როგორ დაიწყეთ წერა? იაპონიაში იყო და იაპონელებმა კითხეს,
თქვენ ალბათო იცით ხო იაპონური კულტურის შესახებ. ხიროსიდან ნაგასაკი არის უ 7 წლის მომხდარი. არაო. პირველად თქვენ გამგებლობთ რომ არსებობსო. ოლა ესეთ მოგზაურობებში რომ იყო და ეგეთ ხასიათზე რომ იყო. სტუდენტებთან ერთ-ერთ შეხვედრაზე უილიამ ფოკნერმა თქვა ძალიან ცნობილი ფრაზა. თავის თავობის წერილებზე ლაპარაკობდნენ, ა? ვაიმეო. ჩემს ახალგაზრდობაში იყო ეგეთი ქალი, ჯუნა ბარნსი. ხო არ იცი, ცოცხალია თუ არაო? აი ეს სიტყვები. ო, ჯუნა ბარნსი, მა 10 წლით მეტი იცოცხლა ვიდრე თვითონ ფოკნერმა. მაგრამ ასე გდუამდე 25 წლით ადრეც კი ფოკნერმა არ იცოდა, რომ ჯუნა ბარნსი ცოცხალი იყო. მე არაფერს არ გეტყვით გეტრუდა სტაინზე დღეს. როგორ გაუგზავნ, როგორ უგზავნიდნენ ნაწერებს ამ მთელი ამერიკის წერლობა. და როგორ აფასებდა და გერტუდა სტაინი თუ კარგ დასკვნას დადებდა, მე ხა იმ კაცს გზახსნელი ჰქონდა ლიტერატურული დიდებისაკენ. მე მამაკაცები ხო ისინი არიან, რა ქვია მაგას. უმადური ხალხი ვართ. და როგორც წესი მე გერტუდა სტაინზე ქედმაღლურად ლაპარაკობდნენ და გერტუდას ეს წინდა. ჰემინგუეიცით როგორ გაუშვეს ევროპაში პირველად? შერო დარნდესონმა წერილი გაატანა გერტრუდა სტაინთან. წერილში იცით რა ეწერა? კაი ბიჭიაო. მე არაფერი. დაწერილი ჯერ არაფერი არ ქონდა. გარდა უნიჭო ლექსების ერთი კრებულის. რადგან მთლიანად შეუძლებელია მოიცვათ ამერიკელი მწერალი ქალები, იმიტომ რომ ძალიან ბევრნი არიან, აი. რავი, არა ადამიანურად ბევრნი. ამიტომ პირობითად შეგვიძლია ისინი სამ დიდ ჯგუფად დავყოთ. ერთნი სამხრეთელები, მეორენი ნიუ-იორკელები და მესამენი პარიზელები. ეს შევეცდები დღეს რომ სამივე ჯგუფიდან რამდენიმე მათგანზე მაინც ვილაპარაკოთ. ფრანსის სკოტ ფიცჯერალდს, დიდ ამერიკელ მწერალს და დიდი გეტსბის ავტორს, აქვს ერთი არც თუ ისე დიდი დაახლოებით 12 თაბახიანი, თუ ამობეშთავთ კომპიუტერში დაახლოებით ესე იქნება, 12 თაბახიანი მოთხრობა ყინულის სასახლე. რატო არის საინტერესო? ის არის ამბავი სამხრეთელი გოგოსი, რომელსაც ჩრდილოელი საქმრო ყავს. და მოთხრობის ბოლოს აღმოაჩენს, რომ ბევრი არც არაფერი აქვს თურმე ამ კაცთან საერთო. და უყვარს ცხუნვარე დილით ფანჯარასთან ჯდომა და ვაშლის ჭამა. მეტი არაფერი არ უყვარს. ქალური სამხრეთული რომანი ამერიკული. ეს არის ზუსტად ეგ. ფანჯარასთან ჯდომა და ვაშლის ჭამა. როდესაც გარეთ არაფერი არ ხდება, როდესაც ისეთ ცხელა რომ განძრევა გეზარება, მაგრამ მთელი სოფელი, მთელი დაბა სავსეა სრულიად იდუმალი ამბებით. ქალებით, რომლებიც სხვენში ყელს ჭრიან საკუთარ ქმრებს, ქალები, რომლებიც მარტო უფროსობენ ფერმაში, და საერთოდაც ქალები, რომლებსაც დები ჰყავთ. ეს არის ალბათ ყველაზე უფრო საინტერესო ხატი ამერიკული ლიტერატურისა. ამერიკელი ქალი მწერლების რომანებში როგორც წესი ქალებს ყოველთვის ყავთ დები. ძმები იშვიათად. მაგრამ სანამ თანამედროვე მწერლობაზე გადმოვიდოდეთ, თანამედროვეში გულისხმობ მე-19 საუკუნის შუიდან და აქეთ, მანამდე აუცილებლად უნდა ვთქვათ რამდენიმე სიტყვა თავად ამერიკული ქალური ლიტერატურის საწყისზე. და მე თქვენ ნებართვით, რადგან როგორ ქვია ამას, პოლიტკორექტულობა
დამიცვა. გეტყვით ერთი ზანგი და ერთი თეთრი ქალის ამბავს. პირველი ზანგი შავკანიანი ამერიკელი ქალი, პოეტი. მონათა ბაზარზე იყიდა პატრონმა. ჩვენ არ ვიცით მას რა ერქვა. წარმოდგენა არ აქვს. ვიცით მხოლოდ რა დაარქვა. თავისი ცოლის სუსანა ერქვა იმის ცოლს. თავისი ცოლის მოახლედი იყიდა. 1761 წელს. ამ ფილისი დაარქვეს. ბოლოს ისე გამოვიდა, რომ ეს ფილისი გახდა თავისი ეპოქის ერთ უდიდეს პოეტთაგანი. პირველი ზანგი ქალი, რომელსაც ლონდონში აპლოდისმენტებით შეხვდნენ. თავისი არაჩვეულებრივი ლექსების გამო. და ქალი, რომელიც თავის ცხოვრების ერთ პერიოდში თეთრკანიან ამერიკელებს ძულდათ. იცით რა და? კოლაბორაციონიზმში ადანაშაულებდნენ. მაშინ ხო მტერი იყო ამერიკა დიდი ბრიტანეთის. მე რამდენი მოახერხა, რომ ეს ქალი უკან ჩამოვიდა და მე ლექსი მიუძღვნა ჯორჯ ვაშინგტონს და მე ისევ შეუყვარდათ. მაგრამ ჩვენ ზვირფას ფილისამდე, ფილის ვიტლი, მე მგონი ესე ერქვა ამ ქალს, 1612 წელს ინგლისის ერთ პატარა ქალაქში დაიბადა ენ დადლი. ამერიკულ ლიტერატურაში ენ ბრედსტრიტად ცნობილი ქალი. მამამისი, როგორც ამბობენ, საკმაოდ კარგ თანამდებობაზე მსახურობდა ინგლისში. პურიტანი იყო. დედა იორკი ყავდა გვარად. ესე მოიხსენიებენ მისი ბიოგრაფები. Gentlewoman. ჩვენებურად ალბათ აზნაურის ქალი. თამამად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ხაზი, რომელიც შექმნა ენ ბრედსტრიტმა, დღემდე უცვლელია ამერიკულ ლიტერატურაში. ეს ალბათ არის ყველაზე დიდი ქალური გამარჯვება, რაც კი ოდესმე ვინმეს მოუმოქმედებია. იყო პოეტი, თან ქალი, თან მე-17 საუკუნეში. და რამდენი საუკუნეა? 1799-ი. მე-4 საუკუნე მთავრდებოდეს. და შენ ხაზს იმეორებდეს ყველა დიდი კაციან ქალიანად, ეს სრულიად შეუძლებელი მიღწევა გახლავთ. მთავარი თვისება, რასაც საფუძველი ჩაუყარა ენ ბრედსტრიტმა, ეს არის სიმართლე. სიმართლე მაზოხისტური. სიმართლე, რომელიც ნიშნავს, რომ გული ღია გქონდეს სამყაროს მიმართ. ყოველთვის ღია გქონდეს. მას ბევრი ლექსი არ დაუწერია სადღაც. ცოტა დაწერა. მაგრამ დღემდე ითვლება, რომ მისი ლექსები ეს არის რაღაც უკიდურესად თანამედროვე. შეიძლება გაიცინოთ და ემილი დიკინსონზე თანამედროვე. ხო არც ემილიზე არ გეტყვით არაფერს. მოდერნისტული ამერიკული ლიტერატურის ანთოლოგიებს განხილავს უფრო სწორედ მცირე ენციკლოპედიურ გამოცემებს. ხშირად იწყებენ ხოლმე ესეთი ფრაზით, რომელიც აღწერს 1919 წლის ამერიკის მდგომარეობას. ქალებმა კაბები მოკლედ ჩაი, ისა ქალები სოფლებიდან ქალაქში გადავიდნენ. კაბებიც მოკლედ ჩაიცვეს, თმებიც მოკლედ შეიჭრეს,
და ტკვეობდნენ ხმის მიცემის უფლებით. ეს იყო ყველაზე დიდი და ყველაზე ძაფრი ბიძგის მიმცემი რეფორმა, რომელიც კი ამერიკულ ლიტერატურას და ზოგადად კულტურას როდისმე დასიზმრებია. აი, სამხრეთული რომანი, სამხრეთული პოეზია, პირველ რიგში ეს არის აი მორი ქალის, ვინც გითხარით, მათი გზის გაგრძელება. თითქმის უძრავი პეიზაჟი, სადაც საშინელებები ჩვეულებრივზე ხშირად ხდება. რა არის ამათი მთავარი თემა? მთავარი თემა ეს არის სექსი, ძალადობა, შრომა, აი სამ. მე არ ვიცი, გიფიქრია თუ არა ამის შესახებ, მაგრამ როგორ გას დღემდე ისე გამოვიდა, რომ რასაც თქვენ სკოლაში სწავლობდით, ან რასაც უნივერსიტეტში სწავლობთ, ძირითადად მამაკაცების ისტორიაა. სრულიად კატასტროფულად განსხვავებულია კაცობრიობის მეორე ნაწილის ისტორია, რომელსაც ქალები ქვიათ. პრინციპულად განსხვავებული. სრულიად სხვაგვარი პრობლემებით, სრულიად სხვაგვარი მიზნებით, სრულიად სხვა გამოწვევებით. ტონი მორისონი თავის ძალიან ცნობილ რომანში Beloved, რომელიც სხვათა შორის საშინლად თარგმნის ქართულად, ეგეთ ამბავს ყვება. როგორ გარბის მონობიდან მონა ქალი თავის შვილებთან ერთად. და მერე როგორ ცდილობს დახოცოს თავისი შვილები, რომელსაც ისევ მონობაში დაბრუნების საფრთხე ემუქრებათ. ეს მოკლავს კიდევაც. მე მთელი რომანი ამაზე. სამხრეთი, ქალური სამხრეთი. ეს, როგორ გითხრათ, აქ არც ერთი ბედნიერი ისტორია არ არის. არც ერთი ჰეპი ენდი. სხვათ შორის, თქვენ შეიძლება არ იცოდეთ, მაგრამ იყო ესეთი არაჩვეულებრივი ქალი, ჰელენ პაპაშვილი, ბერკლის უნივერსიტეტის პროფესორი იყო. მისი სადოქტორო ნაშრომი სათაური იყო ესეთი: ბედნიერი დასასრულები მეცხრამეტე საუკუნის ამერიკელი ქალი მწერლების შემოქმედებაში. ცოტა. იმაზე უფრო ცოტა, ვიდრე ამას ჩვეულებრივი მკითხველი ისურვებდა. სხვათა შორის ამ ჰელენს ლუიზ მეი ელკოტზეც აქვს ძალიან კარგი წიგნი დაწერილი. როგორი რამე იცით? სამხრეთი ეს არის გზები, სადაც შეუძლებელია ნიღაბი არსებობდეს. და ამ სამყაროს მთელი საშინელებაც, მთელი გოთიკურობა მისი, სწორედ მეტისმეტი სიმართლის არსებობიდან გამომდინარეობს. ამერიკელი მწერალი ქალები არასოდეს არ იტყუებიან ჩვენებისგან განსხვავებით. სხვათა შორის, არც ერთხელ არაფერებიან არც თავის თავს და არც თავის ხალხს, კაცებს მითუმეტეს. ისინი ყოველთვის დგანან ბარიკადებზე, ყოველთვის. ზოგიერთი თანამედროვე ამერიკელი კრიტიკოსი ამბობს, რომ ამოვიდა ყელში ეს ამერიკული ფემინიზმი.
ამოვიდა ყელში და მოდით ჩამოდით რა მაგ ბარიკადებიდან. ჩამოდით და იარეთ ჩეულებრივად, წერეთ თქვენს მოთხრობები, რომანები დიურასივით. ზღვის საბანს, ზღვის ნაპირას სახლში გამოკეტილ გაორებულ ადამიანებზე. პრობლემის თავიანთ ჩვევას ეროტიულ თავგადასავლებში პოულობენ. ამერიკელ ქალებს ეს დღემდე არ შეუძლიათ. ეს არის წეულა მათიც, ეს არის ჯვარი მაგათიც, ყველაფერი. ისინი დღემდე ამბობენ, რომ არა. რომ იყო ქალი, ეს სულაც არ ნიშნავს ამ კაცობრიობაში. ეს სულაც არ ნიშნავს ბედნიერი იყო. ეს ნიშნავს მოგეთხოვებოდეს ყოველთვის ორჯერ მეტი. დაიტანო ყოველთვის ორჯერ მეტი, ვიდრე ეგრეთ წოდებულ ძლიერ სქესს მოეთხოვება. იყო ქალი პერსონაჟი ამერიკულ ლიტერატურაში. ეს ნიშნავს ერთდროულად იყო ეს სტერიოტიპი სერიოზულად არის დარჩენილი. ერთდროულად იყო მომხიბვლელიც. უბრალოდ მაცდუნებელიც. ერთდროულად იყო კვლელიც. ერთდროულად იყო მსხვერპლიც. და თან მართალიც. ამერიკელი მწერალი ქალები უდებიან თავის ბარიკადებს. ამერიკული ლიტერატურის პერსონაჟი ქალებიც უდებიან თავის ბარიკადებს. ედით უორტონზე, ეს დიდი სამხრეთელი მწერალია. ედით უორტონზე ამბობენ ხოლმე, რომ მან შეცვალა თხრობის მანერა. და სამყაროს გადმოსცემს არა ობიექტურად, არამედ გადმოსცემს ქალის თვალით. მთხრობელი ყოველთვის ქალია. და სხვათა შორის ძალიან ხშირად არის, რომ ამერიკულ ლიტერატურაში ავტორი კი არ ყვება რამეს, მთხრობელი ყვება, თავად მონაწილე ამბისა. ქალების შემოქმედებას გულისხმობს. და ეს მთხრობელი ყოველთვის ქალია ხოლმე, ან თითქმის ყოველთვის. ედით უორტონის, ისევე როგორც სხვების ბევრის, შემოქმედების მთავარი გზავნილი არის არა ძალადობას კი არა, ძირს ძალადობა, ბარიკადებზე ძალადობის წინააღმდეგ. მე ხანდახან მგონია ხოლმე, რომ აი ეჟენ დელაკროას ცნობილი ნახატი როა ის. ნახევრად კვერდმოში შლებული ქალი დროშას რომ მიაფრიალებს, გახსოვთ ალბათ, ხო? მგონია, რომ ის ქალი რომ ჩაცმული იყოს, ისე გახდილი არა როგორც დელაკროამ დახატა. ამერიკელი იქნებოდა. ამიტომაც არის, რომ ევროპელები კარგა ხანია ცოტა, ახლა ბოლოს რაღა, მაგრამ თავიდან აი მე-19 საუკუნეში ცოტა გვერდულად და ზემოდან უყურებდნენ ხოლმე ამ ლიტერატურას. შეზღუდულობას აბრალებდნენ. და შეგვიძლია ვთქვათ, რომ მართლებიც იყვნენ. იმიტომ რომ 200 წელი წერო ძალადობაზე, 200 წელი წერო სექსიზმზე. მეტის მეტია. ისინი ამბობენ ხოლმე, რომ მოდუნდით. აი ფრანსუაზა საგანი, მოდუნდით. ესენი ვერა. ვერაფრით. დღემდე ვერაფრით. განსაკუთრებით სამხრეთელები. არის კიდე ესეთი ძალიან საინტერესო ამერიკელი მწერალი ქალი, ჩემთვის ერთ-ერთი უსაყვარლესი ავტორი ამერიკული ლიტერატურისა. ეუდორა უელთი. ეუდორა უელთი ალბათ სხვებისგან განსხვავებით, დანარჩენებისგან განსხვავებით, დანარჩენი სამხრეთელებისგან განსხვავებით, ყველაზე, უბრალოდ არა ნიუ-იორკელებისგან განსხვავებით, ეს ჯობია თქვა. ყველაზე მეტად ეშმაკი ქალია.
და ყველაზე მეტად ტოვებს საკუთარ თხრობაში ადგილს სიმსუბუქისათვის. ვისი ერთი რომანი ეგრე იწყება. ბიძა ჩემი. ალბათ ბიძა თქვენს გავს. რასაკვირველია თუ საერთოდ ყავთ იგი. მხოლოდ ერთი ნაკლი ქონდა. და მე გრძელდება. ეს დასაწყისი. ეს როგორ გითხრათ? მოურიდებელი დასაწყისი. დამახასიათებელია ამერიკელი ქალი მწერლებისათვის. თავის ეპოქალურ რომანს ტონი მორისონიც ესე იწყებს. ის აღავს რა ქვია. ჩიტები უყვარს იმ ქალს და პირველივე აბზაცში წერს რა. ამასო ძალიან უყვარდა ჩიტებიო, თუ თვითონ შეყავდა ერთიო. I love you იცოდაო. ქარწაღებული გახსოვთ როგორ იწყება? რომელი სცენით? ან თითქმის რომელი სცენით? აღარ არის აუცილებელი რომანის დაწყება, მაინცდამაინც პირველი სცენა იყოს. ორი სამხრეთელი მუტორკი ზის სკამზე, ძალიან კაი ბიჭები, ძმები, გაჭიმული აქვთ ფეხები. ეს თავარი გმირი, ვინც არის, ის ქალიც არის, მოდის, ზის. და ესენი ორივენი ებრანჭებიან. ის ქცე ზის რა და კეკლუცობს. რომანი იწყება ესე, თუ სწორად მახსოვს, ეხა შეიძლება რაღაცა შემიშალოს, დაახლოებით ესეთი ფრაზით. ამაზეო, თავის პერსონაჟზე იძახით. ამაზია ვერ იტყოდითო. ოღონდ ეს ძმების და სხვა კაცებით გიჟდებოდნენ მასზეო. ამერიკელი წერალი ქალის ტექსტებს, ქალების ტექსტებს, ყოველთვის აქვთ სული. თქვენ შეიძლება გაგეცინოთ და მე უილიამ ფოლკნერის ქალებიც მიყვარს. უილიამ ალბათ ბევრი არაფერი იცოდა ქალებისა, იმიტომ რომ ძირითადად კაცებზე წერდა ხოლმე წიგნებს. მაგრამ ხანდახან ძალიან მაგარი გარტყმები აქვს. აი მაშინ, როდესაც ვთქვათ, სავანეში, რომელი სავანეა ის რომანი, ვიღაცა ლოტი კაცები ტიპს დაიჭერენ მდინარესთან და აიყვანენ სახლში. ეგ ქალია რა, ვარ გონიათ რომ რამე, ვისკს ხდიან ჩუმად რა, და ის მშალი კანონია არ შეიძლება. და ეს გონიათ რომ რაღაცა ამოწმებს აქაურობას და ამიტომ დაიჭერეს, აიყვანეს. და ქალია, კაცის გამონაცვალი ფეხსაცმელი აცვია. ხელები აქ დასერილი, დაღარული. ზის და საჭმელს აკეთებს და ჯიჯღინებს. და 30 გვერდი ჯიჯღინებს. ანუ როგორ ჯიჯღინებს, იცი? აი რო კითხულობ, მიხვდები რომ ვაა. ამის სახლში მოყვანა ღირს. მე რა რო ჯიჯღინებს. ყველაფერზე თან. ეგრე რატო მოხვედი? იქიდან რატო გახვედი? ეხა 11 თებში უნდა დავამატო. მე ამას ვინ გარეცხავს? მერე ამდენი საჭმელი სადარი. ყველაფერზე ჯიჯღინებს. აგვისტოს ნატოში ხომ მთავარი პერსონაჟი ქალია ფოლკნერთან. მოდის და ვახო. ჯერო სამი თვეც არ გამოსულა, რაც სახლიდან წამოვედიო. უკვე სადამდე მოვსულ ვარო. ესენი როგორი ხალხია, იცით? არც თავის თავს რო არასდროს არ იბრალებენ, არც ჭირდებათ, არც აკადრებენ საკუთარ თავს. არც სხვას. ჯონ სტეინბეკი თავის მრისხანების მტევნებს ეგეთი ეპიზოდით ამთავრებს. ვაგონში არიან წყალდიდობა და მთელი ამბავი. ეს მთავარი პერსონაჟი ქალი ვინც არის? ბავშვი მოუკვდება რა და ახალშობილი და ტყივა მკერდი ძალიან რძეაწვება. და იქვე ვაგონში კაცი ხვდება წვერებიანი, გაბრძგული, სონიანი, საშინელი, შიმშილით ხვდება რა.
და დაეუნება ამას. თავიშულს. ანუ ისაც ბავშვი ყავს ვთარი. დედამისთან ერთად და იქ. ეხედავს და შენო იციო რაც ნაკნაო. ეს კალი მიდის. და ამ სრულად ზრდასრულ და ახლობით ალბათ 40 წლის კაც თუ 50 წლის კაც არ ვიცი. დიება და ძუძუ საჭმევს. რომანი ეგრე მთავრდება, რომ ქალსო სახეზეო ბედნიერი ღიმილი გადაეფარაო. ტკივილი მოეშო მკერდის. აი ეგ სურათი. ეგ სურათი. არის ახალი ამერიკული პიეტა. მე მე დიმაქ რო იცით რა არის პიეტა. ეს არის ახალი ამერიკული ღვთისმშობელი. როგორც ამერიკელები ხუმრობდნენ, აი ეს ღვთისმშობელი დღეს რო დაბადებულიყო და პურის ეტიკეტებზე რო გამოსახავდნენ ალბათ. მოგვიდა მეცით. სამხრეთელებისთვის ოჯახი ყოველთვის კრიზისის დასაწყისი. ოჯახში არასდროს კაცი არ არის თავის ადგილზე. თავის ადგილზე რა? არ არის და. არ არის იმიტომ რომ ან ფიზიკურად არ არის, ან არ არის იმიტომ რომ წურბელა. აი. ვილა კეთერს, კეთერს. აქ ეგეთი რომანი. ო პიონერებო. ვილა კეთერსი ამობდნენ და ჩვენ ხო სამხრეთელებზე ვთქვით რა, ესო დასავლეთის წერალიაო. აი თქვენთვის კარგად ნაცნობი ველური დასავლეთის. ო პიონერებოც მაგაზია. როგორ დაიწერნენ ამერიკელები მისისიპის დასავლეთით მიწების ასათვისებლად. ან ჩვენ ვიცით, კაცები ვიცით. ვიცით, რომ ვიღაცები წავიდნენ, ვიღაცები მოვიდნენ, ვიღაცებმა უქრო აღმოაჩინეს. მაგრამ ესენი მაგაზი კი არ წერენ. ვილა კეთერი მაგალითად, მაგაზი არ წერს. ეგ როგორ ქალებზე წერს, იცით? მარტო რომ მიდიოდა ცხენებს შემული ჩარდახი სადღაც. და სამი შვილი რო ეჭდა იმაში, რა ქვია, კოფოზე. მარტო რომ მიდიოდა და მარტომ რომ შემოხაზა ნაკვეთი. სადაც ზუსტად იცოდა, რომ უნდა მომკვდარიყო. არა ისიც იცოდა, რომ შიერ შვილებს არასდროს არ დატოვებდა. აქ ამ ქალებთან ვერ ნახავთ მზესუმზირის გამყიდველ ქალებს. ვერ ნახავთ იცით ვისა? აი, ჩემთვის ძალიან საყვარელ რომანში რო არის. ქვია იმას. შორენას ვერ ნახავთ რა. ოჰო, ფთაგაშლ ანგელოზს გავდა. ესენი არ გვანან ფთაგაშლ ანგელოზებს. ესენი ვის გვანან იცით? ჟულ ბრეტონის ქალებს გვანან. ჟულ ბრეტონი ფრანგი მხატვარი იყო, მე-19 საუკუნის რეალისტი მხატვარი. დგანან კიდურები კაცის აქვთ. სქელი ხელები, სქელი ფეხები, გადაერთიანებული მაჯები. სახე ყოველთვის რომაულად ლამაზი. და ყოველთვის ან მარჯვნივ, ან მარცხნივ თმის რომელიმე კულული გაშლილია. ქარისგან გატაცებული. მე არ ვიცი ესენი როგორ ახერხებენ თავიანთ ყოფაში შეინარჩუნონ საკუთარი ქალურობა. საიდუმლოა ჩემთვის მხოლოდ. ეს რას მახსენებს იცით? ჯეკ ლონდონს უწერია ერთ თავის მოთხრობაში ინდიელი. ინდიელი რაც მოგოთ ბევრი მკვლელობა ხდება და იქ ინდიელი შეხედავს ამ იმას და სასამართლოზე და ვახუ
ამოდენა აყლაყუდა კაცებსო ესეთი პატარა ქალები როგორ გშობენო. იმას რომ ამერიკელი ქალების რომანები ქონდა წაკითხული, არ გაუკვირდებოდა. აი მაგალითად ვილა კესერის ოპიონერებო რო ქონდა წაკითხული. Edit Wharton's საჩვენს ქართულადაც არის გამოცემული ეს წიგნი. დიოგენეს ბიბლიოთეკაში Edit Wharton's აქვს ეგეთი რომანი. ქართულად საჩვენს არ მახსოვს როგორ ქვია, მაგრამ ალბათ ესე იქნება უმანკოების ხანა. ოღონდ კოზანოვის კლინიკაზე არ არის ლაბარატორია. სულ სხვა რამეზეა. უფრო მეც გეტყვით. ყველაზე მამაცები ევროპულ ლიტერატურაში, მამაცები ნებრძოლი ბუნების გაგებით, ალბათ ნორვეგიელი ქალები არიან. რომელსაც თავის რომანებში როგორც წესი არ ეშინიათ ხოლმე ღალატის, მკვლელობის, მარტო ცხოვრების როგორ უნდა გაუძლონ იმათი აღწერა. არა მაგ ყოველთვის უნდა შეშურდეთ ამერიკელების. ყოველთვის უნდა შეშურდეთ. ჩიტრატო. თორემ ნორვეგიელი ქალები როცა ამას შვებიან. ისინი ანტიკურ გმირებს გვანან. და ამერიკელი ქალები როცა ამას აკეთებენ. გვანან ბებია ჩემს. ან ბებია თქვენს. რომლისგანაც ცხოვრებამ არაფერი აღარ დატოვა. რომლებმაც ყველაფერი მისცეს აბსოლუტურად ამერიკის მიწას. და სწორია, იქ ქალი არ უნდა იდგეს იმ ჩირაღდნის, კაცი არ უნდა იდგეს იმ ჩირაღდნის ხელში, ქალი უნდა იდგეს. მე მესმის, რომ ის ჩირაღდანი სხვა რამეს ნიშნავს და ის ქალი სხვა რამიტომაა იქ, მაგრამ მაინც. სწორია. ეს მიწა, ეს დიდი მიწა იქით, ოკეანის გადაღმა. აი ამ ქალებს რო კითხულობთ, ხვდებით რა. რო ქალების ქვეყანაც არის. ჩვენ ჯერ არ გვეთყობა, რო ქალების ქვეყანა ვართ. ქალებიც რო არიან ამ ქვეყანაში, ეს არ გვეთყობა. კაცი, ქართველი კაცი მწერლების ტრაგედიაც ეგ არის. რო ვერ ხვდებიან, რომ კაცობრიობის ნაწილი მარტო თვითონ არ არიან. რო სხვა ნაწილიც არის რა. რომელსაც თავისი ისტორია აქვს სრულიად გამორჩეული. ხომამდენი ვილაპარაკეთ. ეხლა ნიუ-იორკელებსაც ვთქვათ. როდესაც მე თუ გიფიქრიათ დიდ ქალაქებზე. მართლა დიდ ქალაქებზე. მე მკითხეს ამას წინათ, რომ აიო ასოციაციობანა რო ვითამაშოთ თბილისი გითხრათ, შენ რას მეტყვიო? მე ვთხარი თამარას მეტყვი. ვინც არ იცით, ბორდელია ვაგზლის მოედანთან. იცით რატომ? იმიტომ რომ დიდი ქალაქი ეს აჩრდილების ქალაქია. სოფელი არასდროს არ არის აჩრდილების სოფელი. ასოთ მე ერთხელ გითხარით, როცა მე მგონი იმ ფილმს მარჩევდით, ფართოდ დახუჭულ თვალებს და მაშინ თქვით, რომ თუ ნიღაბი არსებობს, ესე იგი არსებობს სიმართლეც, რომელიც უნდა დაფაროთ. მაგრამ სოფელს ერთი უცნაურობა აქვს, ნიღაბი არ არის. იმიტომ იქ ყველამ ყველაზე ყველაფერი იცის. პატარა ქალაქებსაც ეკთვისება აქვთ. ისინი აუტანელები არიან საკუთარი სიმართლით.
და საკუთარი აშკარა ფარისეულობით. დიდ ქალაქებში ადამიანები ნიღბებს იმიტომ კი არ ირგებენ, რომ საკუთარი ნამდვილი მე დაფარონ. იმიტომ ირგებენ, რომ ითამაშონ. რომ საინტერესოა, როცა რამდენიმე ცხოვრება გაქვს ერთდროულად. დიდი ქალაქი მოჩვენებების ადგილია. რომ თქვენ ყოველდღიურად ქუჩაში დადიხართ და 1000 შემხვედრიდან 999-ს არ იმახსოვრებთ. ისინი ხვდებიან და სამუდამოდ ქრებიან. თქვენ არაფერი არ იცით მათი ცხოვრების შესახებ. აბსოლუტურად არაფერი. მაგრამ კაცების ქალაქი როგორ არის მოწყობილი? კაცების ქალაქი მოწყობილია ბრძოლით. ვიღაცა ვიღაცას აჯობებს, ვიღაცა ვიღაცასთან დამარცხდება. ვიღაცა დილიდან საღამომდე მუშაობს, ან წავა დალევს, ან გაიღვიძებს, ან სახში მივა. ცოლი ყავს, შვილი ყავს, ან არ ყავს. საყვარელს ღალატობს, ან არ ღალატობს. კაცების ამბავი სხვანაირია, კაცების ქალაქი სხვანაირია. მაგრამ თუ გიფიქრიათ ქალაქზე, სადაც მხოლოდ ქალები ცხოვრობენ. იმიტომ კი არა, რომ კაცები არ არიან იქ. მარტო ქალების ქალაქზე თუ გიფიქრიათ. სადაც გაუთავებლად იბადებიან და კვდებიან ვიღაცები. პარკერი. დოროთი პარკერი. დიდი ამერიკელი მწერალი. ის ძრა აღმოჩინა. მის ხათშორის ალბათ ერთ-ერთმა ამერიკელმა კაცმა მწერალმა ვერ აღმოაჩინა. მიუხედავად იმისა, რომ ნიუ-იორკს დოროთი პარკერზე უფრო დიდი მწერლები ყავდა. ჰენრი ჯეიმსიდან დაწყებული და ჯონ დოს პასოსით დამთავრებული. აღმოაჩინა, რომ ნიუ-იორკი მარტო სული ქალების ქალაქია. სადაც ხედან ქალები, თავიანთი საცოდავი ხელფასით დაქირავებულ ერთ ან ორ პატარა ოთახში, ხედან და გაუთავებლად ელოდებიან. კაცმა არ იცის რას. ალბათ საკუთარი ლოდინის დასასრულს. და იმდენ ხანს ელოდებიან, რომ ბოლოს კატებს და ძაღლებს ყიდულობენ. და მერე ცდილობენ, რომ დაივიწყონ, რომ ელოდებიან. დოროთი პარკერმა მოახერხა და ამის საილუსტრაციოდ მას აქვს დაწერილი ერთი ძალიან პატარა, ოღონდ არაჩვეულებრივი და ექსპერიმენტული მოთხრობა. ტელეფონის ზარი. მთელი მოთხრობა როგორ არის დაგებული, რომ შიგნით არც ერთი მოძრაობა არ ხდება საერთოდ. ქალი ზის ტელეფონთან. დარეკვას ელოდება. უნდა დაურეკოს. კაცმა რასაკვირველია, რომელიც რა თქმა უნდა არ რეკავს. არასდროს არ რეკავენ ხოლმე კაცი. და ნერვიულობს რა. და ითვლის. ესე იძახის. ეს რეფრენია ტექსტის. 500-მდე ხუთობით დავითვლი. ეთვლის 5 10 15 20 25 30 35. ბოლომდე ვერასდროს ვერ ჩადის. წყვეც ხოლმე, ნა. ნეტად ამერიკოს. დოროთი პარკერი მიხვდა, რომ მარტოობა როგორღაც ესე გამოდის. დიდ ქალაქებში ქალებისთვის უფრო ტრაგიკულია ვიდრე კაცებისთვის. დოროთი პარკერმა აღმოაჩინა, რომ ნიუ-იორკი მარტო სული ქალების ქალაქია. იყო ეგეთი ქალი ჯუნა ბარნსი. თავიდან გითხარით, გახსოვთ? უილიამ ფოლკნერს მკვდარი ეგონა. თანმაგარი ქალი იყო მართლა. კარგი პოეტი, მშვენიერი რომანისტი. აი ვისაც ისა გაქვთ ნანახი.
შუაღამე პარიში. სათვალიანი ამერიკელის ფილმი. იქ არის ერთ ეპიზოდში, რომ ქალიც ზურგით ცეკვავს. და ეს თავარი გმირი, ვინც არის ფიცჯერალდს ეკითხება, რომ ეს ვინ არისო? უჰო, ეგო ჯუნაბანსიაო. და შეო მეტი არაფერი. ჯუნაბანსი, რომელიც თავისი პერიოდის უდიდეს ქალპოეტთა რიცხვში შედიოდა. ჯუნაბანსი, რომლის საყვარლების ნახევარი კაცი იყო, ნახევარი ქალი, ან პირიქით. ნიუ-იორკში არის ეგეთი უბანი, გრინვიჩ ვილიჯ. თუ გაგიგიათ, არ ვიცი ეგ. როგორ არის, იცი? დაახლოებით პარიზის ლათინური კვარტალის მსგავსია. ეს არის ადგილი, სადაც უკანასკნელი 130 წლის მანძილზე ცხოვრობდა ყველა მწერალი, ვინც კი შეიძლება გაიხსენოთ ნიუ-იორკელი. და ვინც ვერ შეიძლება გაიხსენოთ, ისინიც იქ ცხოვრობდნენ. ხელოვანთა უბანია, ასე ვთქვათ. ესეც იქ ცხოვრობდა ჯუნაბანსი. თავისი ცხოვრების მგონი უკანასკნელი 42 წელი დიდხანს სიცოცხლეზე. მაგრამ უბედური ქალი იყო. უბედური რა აზრით, იცით, რომ მთელ თავის დიდებას, მთელ თავის ლიტერატურულ დიდებას მან მიაღწია 25-30 წლის ასაკში. და 40 წლის რო იყო, ყველას დაავიწყდა. ყველას რა. მთელ მსოფლიოს დაავიწყდა. ის და ცხოვრობდა თავისთვის გრინვიჩ ვილიჯში. და მეგობარი ყავდა ერთი რა. ისიც გენიალური დიდი ამერიკელი პოეტი, კაცი ოღონდ. ვიცით რა ერქვა იმ კაცს? მაგარ კაცს. ჯუნაბანსის დიდ მეგობარს. ედვარდ კამინგსი. ვიცით რა საკეთებდა? ყოველ დილით ქუჩის მეორე მხარეს ცხოვრობდა. ანუ ხვარ ქუჩა, ერთ სახლ, მეორე სახლ, პირდაპირ. ყოველ დილით ჩამოდიოდა, გადმოჭრიდა ქუჩას, დადგებოდა ფანჯრის ქვეშ და ეძახდა. ძალიან მაგარი მეგობრები იყვნენ. იცით რა, ეშინოდა. ვაი თუ მოკვდეს და ვერ გავიგოთ. შეგიძლიათ გასუმოთ ქალის მარტოობა, რომელსაც 30 წლამდე მთელი დასავლეთი, აი თავის პარიზიან, მარსელიან, ნიუ-იორკიან, ჩიკაგოიან, სულ ყველაფრიანად ეთაყვანებოდა. პარიზში რო ჩამოდიოდა, ჯოის ფეხს ედგებოდა ხოლმე, გამარჯობათ ქალბატონო, ჯუნა ეუნებოდა. ჯუნა ეუნებოდა, ჰაი. და მიდიოდა თავის ქალ საყვარელთან ერთად. ფოტოგრაფი იყო ის ქალი, ძალიან ცნობილი ამერიკელი. ნიუ-იორკში ის იქ ცხოვრობდა მე, გრინვიჩ ვილიჯში. და 35 წელს რო გაქრა, რო გახდა, გაქრა უცებ. მთელი დანარჩენი 35 წელი ცხოვრობდა მარტო. და ყოველ დილით არსებობდა კაცი, რომელიც მის საყვარელი არ ყოფილა. მოდიოდა, დგებოდა და ფანჯრის ქვეშ და ეძახდა. ამოწმებოდა. არ მოკვდეს და არ აყროლდეს. მე ერთად მიდიოდნენ ხოლმე, გადმოხედავდა და რა გაყვირებს დასახედა თავს. ედვარდ კამინგსი, მე როგორც მახსოვს, მოესწრო ჯუნას სიკვდილს. შემოდგომა ნიუ-იორკში კი არ, ეგ არის მარტოობა ნიუ-იორკში. მარტოობა, რომელიც აღმოაჩინა ჯუნა ბარსმა თავის ლექსებში და დოროთი პარკერმა თავის მოთხრობებში. მარტოობა, რომელსაც არც ერთი სხვა მარტოობა არ შეედრება ქვეყანას. როგორ გითხრათ? გამარჯვებული ახალგაზრდობის და დამარცხებული სიჭარმაგის მარტოობა. სულ მიკვირს, რომ რატო არის, რომ ამერიკელი მწერალი ქალების ძალიან დიდ ნაწილს
არათუ შვილები არ ყავთ, ქმრებიც არ ყავთ ხოლმე. რატო არის რომ თითოს 15 15 25 25 და 75 75 საყვარელი ყავს? იმიტომ რომ მეგრე მგონია რომ შეუძლებელია. რაც არ უნდა მამაცი იყოს, კაცი მადგორდით ცხოვრება შეცლოს. შეიძლება, იმიტომ რომ კაცების უმრავლესობას როგორც წესი დომინირება უყვარს ხოლმე. გაუფროსება. ეს კალები კიდე ჯიბიდან ისროდნენ. მე არ ვიცი ხა რამდენი ხანი დაგვჭად რომ რამდენი გვაქვს კიდე. რამდენი გვაქვს რომ ვინ იცის? ცოტა ხანი. კაი. ეხა იმედი მაქვს რომ 10 დღეში პარიზში მივლინებით წავალ. ოდა სულ ორი რამე უნდა გავაკეთო. ერთი. პარიზში არის ეგეთი კაფე De Mago ქვია. და უნდა მივიდე და ყავა უნდა დავლიო, რაც არ უნდა ღირდეს. ისეთ რატომ? დრო ჯუნა ბარსი როცა 25 წლის იყო De Mago-ში დადიოდა. და არა მარტო ჯუნა ბარსი. იქ დადიოდა ყველა, ვინც წერდა და ფიქრობდა. დღეს ფრანგულ ლიტერატურაში არსებობს ერთი უპრესტიჟულესი პრემია ამ კაფის სახელობის სხვათა შორის. მეორე ადგილი, სადაც აუცილებლად მივალ. უფრო აუცილებლად ვიდრე აქ. არ ეგეთი წიგნის მაღაზია. შექსპირი და კომპანია ქვია. ინგლისური წიგნების მაღაზია. აუცილებლად მივალ და ვიყიდი რამე, სულ ერთი არას. ულისე თუ დამხვდა, ულისეს ვიყიდი. იმიტომ კი არა, რომ გადავირიე და ინგლისურად წაკითხავს ვაპირებ ჯოისისას. ქართულად წაიკითხა ჯერ მტერმა, რას ლაბარაკობთ. ანა. უბრალოდ 1910-იანი წლების რომელიღაც წელს თუ არ ვწდები 18-ში თუ 19-ში. პარიზში ჩამოვიდა ერთი ახტაჯანა ამერიკელი გოგო. სახელად და გვარად სილვია ბიჩ. ხოლო იარა და ბოლოს საკუთარი წიგნის მაღაზია გახსნა პარიზში. ხო შეიძლება რამე მოიფიქრო რა, ბიზნეს გეგმა. პარიზში გახსნა ინგლისური წიგნების მაღაზია. მეგრე რა. და დაარქვა გენიალური სახელი. შექსპირი და კომპანია. ოღონდ დღეს როცა 20-იანი და 30-იანი წლების პარიზზე ვინმე წიგნს დაწერს, რაც არ უნდა შტერი იყოს და უგნური, რაც არ უნდა გაუნათლებელი იყოს. ყველა წიგნში, აბსოლუტურად ყველაში, ეს ის წესია, რომლიდანაც გამონაკლისი არ არსებობს. აუცილებლად შეხვდებით თავს. სუზანა ბიჩი და შექსპირი და კომპანია. ეს რა ადგილია, იცით? ჰემინგუეის წიგნის საყიდელი ფული რო არ ქონდა, მიდიოდა ამასთან და ეს ჯერ აჭმევდა ხოლმე. და მე ან იქვე აკითხებდა წიგნებს, ან სახში ატანდა. ოღონდ დააბრუნეო. უკან მიქონდა ხოლმე. ჰემინგუეის. ეს ვინ ქალია, იცით? ვინც პირველად თარგმნა თავის საყვარელთან ერთად, ქალ საყვარელთან ერთად, მასეც გეტყვით. პირველად თარგმნა ელიოტი ფრანგულად და პირველად თარგმნა ჰემინგუეი ფრანგულად. ეს ის ქალია, ვინც ფულს აძლევდა ამერიკელ მწერლებს, რომ პარიზში რატომღაც, მე არ ვიცი, თავისი გაზეთი გამოეშვათ, ვის რა თუნდოდა. სუზანა ბიჩი რო არ ყოფილიყო, სამყაროს ალბათ არ ექნებოდა, ოშტოს ჯოისი ესე ამბობდა ხოლმე, სამყაროს არ ექნებოდა ულისი. დრო ჯოისს როცა ფული არ ქონდა, ის მიდიოდა ხოლმე
სუზან არ ქვია ამქალ სილვია ქვია რას გადავეგიდი. ეს მიდიოდა შექსპირსა და კომპანიაში და გულსაზრებდნენ. და როცა ულისეს დამეჭდვაზე უარი თქვა ყველა ინგლისურენოვანმა გამომცემლობამ, შექსპირმა და კომპანიამ საკუთარი ხარჯით გამოსცა წიგნი. და როცა საფრანგეთში არ გაეყიდათ, მე ხშირად ამაქ ეს ამბავი მოყოლილი შეიძლება გახსოვთ კიდეც, ჰემინგუეი მიჩალიჩა და კანადაში გააგზავნა გემით წიგნები. ონ თავის ძმაკაცებს მიწერა ნიუ-იორკში, დროს დაახვიეთ კანადაშიო. და ამბობენ, რომ არასდროს სამდენი ადამიანს ერთი კვირის განმავლობაში არ გადაულახავს საზღვარი ამერიკა-კანადისა და არ დაბრუნებულა უკან, ოღონდ გამხტრები გადადიოდნენ და მსუქნები ბრუნდებოდნენო. ტანზე შემოიკრავდნენ ხოლმე წიგნებს და ისე გადაქონდათ დიდ კურტკებს ჩაიცვამდნენ. ცხელოდად იწურებოდნენ ოფში, ისინი ეკითხებოდნენ, რა ხდება, არაფერი გვცივა ბატონო, როგორ გცივა უფლე, არა გცივა. გადადიოდა წიგნები. და როდესაც 1930-იანი წლების ეკონომიკური კრიზისის დროს ჯუნა ბარნსმა გადაწყვიტა, რომ მაღაზია უნდა დაეხურა, იმიტომ რომ თავს მაღაზია ვეღარ ირჩენდა, მივიდა და უთხრა ანდრე ჟიტს, რაც შორის ანდრე ჟიტის მოსასმენად ჩავიდა პირველად პარიზში. ეგრეო რა, უნდა დავხურო. ანდრე ჟიტმა უთხრა, ერთი კვირა მაცალეო რა. და დაახლოებით ერთი რამის შეობა აქვს ორი კვირის მერე, პარიზში გაჩნდა ახალი ძმობა. შექსპირის და კომპანიის მეგობრები. ესე ერქვა კი? Friends of Shakespeare and Company. შიგნით შედიოდა იმ პერიოდის პარიზის 200 მწერალი. წელიწადში გადასახადით საწევრო იყო 200 ფრანკი. ისინი წიგნებს არ ყიდულობდნენ. ისინი წელიწადში მხოლოდ იმიტომ, რომ მეარსება, 40,000 ფრანკს უხდიდნენ შექსპირსა და კომპანიას. თავიდან ეს მაღაზია სხვა ქუჩაზე იყო. არ მახსოვს ახლა იმ ქუჩას. აა, მეყასპეთა ქუჩაზე. და მერე ლოდეილის ქუჩის მე-12 ნომერში გადმოვიდა. იცით რატო? იმიტომ რომ ამ ქუჩაზე, 17 ნომერში, იყო ერთი არაჩვეულებრივი ფრანგი ქალის, ედრიან მუნიეს წიგნის მაღაზია, რომელსაც დაახლოებით ესე ერქვა: წიგნის მეგობართა სახლი. ქალბატონი ედრიენი და ჩვენი სილვია ბიჩი 36 წელიწადი ერთმანეთის საყვარლები იყვნენ. ეს არის ყველაზე ხანგრძლივი სასიყვარულო ისტორია, რაც ამ ეპოქის პარიზს ახსოვს. იცით მაღაზიამ რატო გამოიცვალა მისამართი? იმიტომ რომ ოდელის ქუჩის 7 ნომრის პირდაპირ, ქუჩის მეორე მხარეს 12 ნომერი იყო. უბრალოდ სილვია ბიჩს უნდოდა, რომ მაღაზია თავისი შეყვარებულის მაღაზიის პირდაპირ ქონოდა. და იყო პარიზში ორი წიგნის მაღაზია ერთმანეთის პირისპირ. და სხვათა შორის არის 1920 წელს, თუ არ ვცდები, გადაღებული სურათი, სადაც ეს ედრიენი, სილვია და ჯეიმს ჯოისი ერთად ხედან მაღაზიაში და ლაპარაკობენ. ეს ჯოისი ზის, ეს შკაცურად, და ეს ქალები ესე უყურებენ. აა, დიდი ავტორია, იციან უკვე. ყველა ლიტერატურულ გიდში
არეგეც წიგნები გამოდის ლიტერატურული პარიზის ლიტერატურული გიდი ეგრეკვია. ყველგან შესულია ეს ორი მისამართი. აბსოლუტურად ყველგან. ნახავ წერილებში რატო გავიყვანე, იმიტომ რომ სიულია ბიჭმა ხო, რა ხდება ახლა? 1902 კიდე ერთი ისტორია ამასთან დაკავშირებით. 1941 წელს, როცა გერმანელებმა აიღეს პარიზი, ეს ჩვენ დაიჭირეს ამერიკელებს. და თავსები 6 თვე ყავდათ დაჭერილი და ციგნის მაღაზია დაიკეტა, იმიტომ რომ ახლა გერმანელებით ოკუპირებულ პარიზში ინგლისური ციგნების მაღაზია მეტის მეტია რა. და მე გამოვიდა რა, ცხოვრობდა თავისთვის. და ციგნები გადარჩა, ის როგორ გადარჩა, ზედა სართულში აიტანა ჩუმად რა, სანამ დაიჭერდნენ. დაიწყო მაინც და მაინც არ მოიკლეს გერმანელებმა თავი ხა და არ უპოვნიათ. მაგრამ უფრო მაგარი ამბავი. 1944 წელს, როდესაც ფრანგებმა პარიზი გაანთავისუფლეს და გერმანელები გაყარეს, პირველი ვინც შევიდა მაღაზიაში და თქვა რომ აი ამ მაღაზიას მე ვა თავისუფლება ოკუპაციისგან. ეჭით ვინ იყო? ერნესტ ჰემინგუეი. 1944 წელს ერნესტ ჰემინგუემ ერთი მაღაზია გაანთავისუფლა ოკუპაციისგან. ზუსტად ის მაღაზია, სადაც ხანდახან საჭმელს აჭმევდნენ ხოლმე. და როცა უკვე ამერიკაში გადასახლებულმა სილვიამ ბოლოს დაწერა წიგნი სათაური შექსპირი და კომპანია, შიგნით შევიდა მოგონებები, როგორც აღმოჩნდა ბოლოს, ყველა ამერიკელ და ფრანგ მწერალზე. თორემ იმის იქით აღარავინ აღარ იყო. ყველანი იქ იყვნენ. ეს ედრიანი უფრო მაგარი ქალი იყო. მაშინ როდესაც ყველა გარბოდა პარიზიდან, ედრიანი დარჩა და კითხეს, რომ წამოდიო, კაც დაგეტე ეგ მაღაზია, ვის რა თუნდა ომია. ანუ როგორ? ფრანგებმა ომის დროს წიგნი არ უნდა ეკითხონო? მე რა რომია? მთელი მეორე მსოფლიო ომის მანძილზე ადრენს გახსნილი ჰქონდა თავისი მაღაზია. მე გარდაიცვალა ძიმე ავადმყოფობის შედეგად, თავი მოიკლა ბოლოს 56-ში მგონი. როგორ იყო იცით? ამ პარიზელ ქალებს სულთან დასდევდათ ეს ოდესღაცანდელი დიდება. ალბათ ყველაზე ბედნიერი ქალები იყვნენ თავიანთ თაობაში. იმაზრით რომ ყველა კაცი მწერალი, რომელიც კი მათ მაღაზიაში ოდესმე ყოფილა, ალბათ ერთადერთი ქალებიც იყვნენ, აღიარებდა მათ სიდიდეს. და არასოდეს, არც ერთს არ მიუწია საკუთარი თავისთვის უფლება, რომ სხვანაირად მოეხსენიებინათ. და უფრო მეტიც, მაღაზიის დაკეტვიდან 24 წლის შემდეგ, 23 წლის შემდეგ, პარიზში იმავე ქუჩაზე, მე მგონი იმავე ადგილასაც, გაიხსნა მაღაზია მისტრალი. სულ სხვა კაცმა გახსნა, აბსოლუტურად სხვა. ონ მერე უყურა პარიზს, უყურა და სილვია ბიჭის საპატივცემულოდ საკუთარ მისტრალს სახელი გადაარქვა. და დღეს მაღაზიას ისევ ისე ქვია. შექსპირი და კომპანია. თემ სოფლიოში ამათ ყველა დროის ყველაზე ცნობილი წიგნის მაღაზია. ამიტომ გითხარით რომ ჩავალ იქ აუცილებლად მივალ, იმიტომ რომ სხვანაირად წარმოუდგენელია. მე კიდე იყო ერთი ქალი, ონდის ნიუ-იორკელი. ვაუ, უბრალოდ ორი ნიუ-იორკელი დაგვჭირდა. ერთი პოეტი, სენტ ვინსენტ მილეი ესეთი გვარი აქვს. სენტ ვინსენტი რა დაარქვეს, ის საავადმყოფო იყო ნიუ-იორკში, მაგ სახელობის რა, ვიღაც ფრანგი, ვიღაც ღვთლის სახელობის ეკლესია იყო მოწყალების მფარველი, წმინდანია და სანამ ეს დაიბადებოდა, ბიძამისი გადაარჩინეს იქ, კვდებოდა და გადაარჩინეს.
და ამას დაარქვეს საავადმყოფო სახელი ქალს. მას ამობენ ხოლმე, რომ ალბათ მეოცე საუკუნის უდიდესი მესონატე იყო. სონეტების დიდოსტატი. ონ საყვარელი ყავდა ენ რაოდენობით. აი გუშინ ვცდილობდი დამიმახსოვრებინა, ვერაფრით ვერ დავიმახსოვრე. ონ ყველა როგორი კაცი, ცი? აი ხო შეიძლება ჩვეულებრივი პოეტი, ჟურნალისტი, კრიტიკოსი იყო. ესე იგი ყველანი იყვნენ აი რომ დადგები და აი ვიზე მოახტინა გავლენა და ჩამოთვლას რო იწખებ. დევიდ ჰერბერტ ლოურენსზე, ჯონ დოს პასოსზე, სინკლერ ლუისზე, ეპტონ სინკლერზე, თეოდორ დრაიზერზე, ედმუნდ უილსონი ყავდა ერთ საყვარელი ამას. ცოლობა თხოვა და იმან არა, დავა ექთან უთხრა. რა ცოლობა? ესეც ისე იმჯულის იყო. ნახევარი საყვარლები კაცები ყავდა, ნახევარი ქალები. გენიალური პოეტია. მე სამწუხაროდ ერთადერთხელ მომიწია მისი ლექსების წაკითხვა ისის სტუდენტობაში. მის მერე აღარასდროს აღარ შემხვედრია გზაზე. არა დღემდე მახსოვს ის რა ადამიანური შთაბეჭდილება, რომელიც ამ ლექსებმა მოახდინა. ოგეუნებით ის დღემდე ითვლება სონეტის არსებობის ისტორიაში ერთ-ერთ უდიდეს ქალ პოეტად. თუმცა რა, ეს ფეხბურთი ხო არ არის ქალების და კაცების ჩემპიონატი, ცალცალკე რო ტარდებოდეს. ზოგადად ერთ-ერთ უდიდეს პოეტად. ჩვენი დღევანდელი ლექცია მე მინდა დავამთავრო ერთი ევროპული წარმოშობის ამერიკელი მწერალი ქალით, რომელმაც საკუთარ ცხოვრებაზე 11 ტომი დაწერა. 11 ტომი იმდენი იყო, რომ მის ცხოვრებაში, მის სიცოცხლეში ხო გამოდიოდა და რო გარდაიცვალა, მერეც გამოდიოდა. ეს ქალი გახლავთ ანაის ნინი. როგორც წესი, აი ამაშიც კი ამერიკული ლიტერატურის ოქსფორდის გამოცემულ 4 ტომეულში ანაის ნინზე არაფერი არ წერია. ის არ არის გრანდიოზული ფიგურა. ოღონდ ჰენრი კაუფმანმა მე მგონი, ან მახსოვს. სწორედ მისი რომანის მიხედვით გადაიღო თავისი ცნობილი ფილმი ჰენრი და ჯუნი. რომანს ეგრეც ჰქვია. ეს ქალი ცირით არის ცნობილი. პორნოგრაფიულ რომანებს წერდა. და კიდე დღიურებს. ოღონდ დღიურებში არ იტყუებოდა. და ყველა 10 წლეულზე სიმართლეები წერია. სიმართლეები, რომლებიც არაფრით არ უნდა იცოდეს ხოლმე კაცმა ქალზე. ისეთი სიმართლეები. და მაშინაც კი, როცა 40-იანი წლების ბოლოს თვითონ საკუთარ ქმართან ერთად ნიუ-იორკში ცხოვრობდა, საყვარელი ყავდა ლოს-ანჟელესში და ყოველკვირა დაფრინავდა იქ, ქმარი ისე მოკვდა არ გაუგია. მეორე მსოფლიო ომი რომ იწყებოდა, ანაის ნინი მილერთან ერთად, აი ცნობილ ამერიკელ მილერთან ერთად, წერან მილერთან ერთად, იშდა პარიზის ერთ პატარა ქუჩაზე სხვენში და იმისთვის, რომ ფული ეშოვნა, ორიანი ერთად საყვარლები იყვნენ, წერდნენ პორნოგრაფიულ რომანს და გვერდში $1 იღებდნენ. მე წავიდა ამერიკაში, თავს უშვა. დღემდე იგი ითვლება ერთ-ერთ უდიდეს სტილისტად ამერიკული ლიტერატურის. ჩვენი ლექცია, ანუ შემიძლია ისე დავამთავრო, რომ არაფერი არ ვთქვა ტონი მორისონზე. თანამედროვეობის უდიდეს ამერიკელ, არამხოლოდ ქალ,
იმიტომ როგორც გითხარით, წერილობა ფეხბურთის ჩემპიონატი არ არის, რომ ქალები და კაცები შინით საცალკე გამოდიოდნენ. არა მხოლოდ ქალ, არამედ უდიდეს ამერიკელ მწერალზე. რომელმაც 1993 წელს მიიღო ნობელის პრემია ლიტერატურაში. ქალზე, რომელიც 60-იანი წლების ბოლოდან წერს და დღემდე ამოგვიდგენია რამდენი წელია? 45. დღემდე ითვლება საუკეთესო მანერების რომანისტად ამერიკულ ლიტერატურაში. 90-იანი წლების დასაწყისში ჩემ სტუდენტობაში ეს ძალიან მოდაში ამბავი იყო, ძალიან მოდური ამბავი იყო. დარიელ ჭანტურიას კითხეს, დარიელ ჭანტურიამ თქვა ერთ ინტერვიუში რა. ტონი მორისონიო, სანამ ნობელის პრემია არ მიიღო, კაც მეგონაო. როგორი მინმე, ცით? ეს არის რომანები მარკესი რო ზანგი ქალი ყოფილიყო. აი ეგეთი. აი ვისაც რა გიყვართ, იცი? აი ვისაც გოსპელი გიყვართ. ვისაც 20-იანი ან 30-იანი წლების ზანგი ქალების ნამღერი ჯაზი გიყვართ. ეს იმათი მწერალია. მას შეუძლია გადაბმულად წეროს 400 გვერდიანი რომანი და რიტმული პროზა გააკეთოს. ის რაზე წერს, იცით? ყოველთვის წერს სახლზე. ის სამხრეთელი მწერალი. ყოველთვის წერს სახლზე, რომელიც ერთდროულად სახლიცაა და საპატიმროც. ერთგან თორშტების სულაში ხუმრობს ეგრე რა, რომ ეს ზანგების უბანი არის ეგეთი. ფსკერი ქვია. ბოთომ. ხოდა? ისო რა ქვია? ოღონდ, როგორ არის, ცით, ქალაქის ორი ნაწილი ხო არის? ზედა უბანი და ქვედა უბანი. ქვედა უბანში თეთრები ცხოვრობენ, ზედა უბანში ზანგები, მაგრამ ზედა უბანს ქვია ეს ფსკერი. ხოდა ეს უფეხო ქალია ერთი რა. ზის და ის იძახის რა. ჰე, როგორ როგაც? ამას რატო ქვია, ვიცი და ისო რა ქვია? ფსკერიო. იმიტომ კი არა, ქვემოთ თეთრები ცხოვრობენ. არა, ესო ზეცის ფსკერია. ტონი მორისონის ქალებს შეიძლება 300 გვერდის მანძილზე საკუთარი ხელით მოკლული შვილი ეცხადებოდეს. თავისუფლების სახელით მოკლული შვილი. პატარა რომ მოკვდა და აჩრდილობაში რომ გაიზარდა. მოდიოდეს და ეუნებოდეს რომ რატო? და ეს ვერ უხსნიდეს. ტონი მორისონის ქალებს შეიძლება ფეხები არ ქონდეთ. არც ერთი. არა, იმაზე უფრო ცოცხლები იყონ, ვიდრე ნებისმიერი სხვა ქალი სხვა ლიტერატურაში. ეს ტონი მორისონს შეუძლია, რომ საკუთარ რომანს ჯაზი დაარქვას. და რომანმა სათაური გაამართლოს. პრინციპში მორისონი მართალია. მას შემდეგ, რაც ამერიკელმა ქალებმა მოკლე კაბები ჩაიცეს, თმები მოკლედ შეიჭრეს და ხმის მიღების უფლებით ტკბებიან,
ისინი აცნობიერებენ, რომ ფსკერზე ცხოვრობენ, ფსკერზე აგებულ ბარიკადებზე. ონდეს ფსკერი, ყველა სხვებისგან განსხვავებით, ზეცის ფსკერია.